Омидан ერთი წლის შემდეგ გუშინდელი დღე განსაკუთრებულად რთული და მძიმე იყო უკრაინელი მოქალაქეებისთვის, რომლებსაც რუსეთის აგრესიის შემდეგ სამშობლოს დატოვება მოუწიათ. Ისინი მსვლელობით შეუერთდნენ სოლიდარობის აქციას რუსთაველზე. Უკრაინელმა მოქალაქეებმა კიდევ ერთხელ გააპროტესტეს პუტინის სასტიკი ომი და მადლობა გადაუხადეს საქართველოს მოქალაქეებს მხარდაჭერისათვის. Რა არის უკრაინელი მოქალაქეების მთავარი გზავნილი და როგორ ჩანს მათი მხრიდან საქართველოს ხელისუფლების ქმედებები? ნანო ჩაკვეტაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. 24 თებერვლის სოლიდარობის ხალხმრავალ აქციაზე განსხვავებული ასაკის პროფესიის შეხედულებების პოლიტიკური გემოვნების მქონე მოქალაქეებს შორის ბუნებრივია ბევრი იყვნენ უკრაინელები, ადამიანები, რომლებიც საკუთარი ქვეყნიდან პუტინის სასტიკომს გამოექცნენ. განურჩევლად ყველა მათგანისთვის ერთნაირად ემოციური იყო ერთი წლის თავი იმ დღის, როდესაც ომი დაიწყო. დედაქალაქის მთავარ გამზირზე პარლამენტის შენობასთან სოლიდარობის აქციას უკრაინის მოქალაქეები საკუთარი ქვეყნის იმის ფონზე მსვლელობით შეუერთდნენ. სოლიდარობის აქციის მონაწილეებმა კიდევ ერთხელ გამოუცხადეს სოლიდარობა საკუთარ ომში მყოფ მეგობარ ქვეყანასა და მადლობა გადაუხადეს საქართველოს მოქალაქეებსა და მთლიანად ცივილურ მსოფლიოს თანადგომისთვის. Я из Херсона. Მე ხერსონიდან ვარ. ყოველდღე ვიღვიძებ ჩემი მშობლიური ქალაქისა და სახლის მონატრებით. ვდგევარ სოლიდარობის აქციაზე და ბედნიერი ვარ, რომ ვხედავ, რამდენი ხალხი გულშემატკივრობს ჩემს ომში მყოფ მშობლიურ ქვეყანას. ბედნიერი ვარ იმდენად, რამდენადაც ბედნიერი შეიძლება იყო, როცა საკუთარი სახლიდან შორს ხარ და არ იცი უკან როდის დაბრუნდები. მე, ჩემი კლასელები, მეგობრები, სულ იმას ვამბობთ, რა ბედნიერებაა, როცა ამდენი ადამიანი გიჭერს ხარს, მაგრამ იქვე დავაყოლებთ ხოლმე, რამ ძიმეა იყო სახლიდან ასე შორს. ჩემი სახლი მენატრება, ჩემი ქალაქი მენატრება, ჩემი ქვეყანა. საქართველო უზომოდ შემიყვარდა, შემიყვარდა ქართველი ხალხი. ყოველდღე მადლობას ვუხდი მათ ასეთი მიღებისთვის. ენით აღუწერელია მხარდაჭერა, რომელსაც ქართველი ხალხისგან ვბრძნობთ. რა სევდიანია, რომ გავიდა წელი და ერთი წლის თავზეც ვდგავართ და უმს ვაპროტესტებთ. სახლში მინდა ჩემს მშობლიურ ქალაქ ბრავარში. Очень грустно. ვისაც ომი არ გამოუცდია, ვერ მიხვდება. ეს რამხელა ჯოჯოხეთია, რისი გამოვლა გვიწევს უკრაინასა და უკრაინელებს. უკრაინა გაიმარჯვებს, მტერი დამარცხდება და გაისრისება. მიუხედავად ბევრი მსგავსებისა თუ სხვადასხვაობისა, ამ ადამიანებს ერთი ფუნდამენტური რამ აერთიანებთ. ყველა მათგანს სჯერა, რომ უკრაინა ამ ომში უკვე გამარჯვებულია. მტერს კი აუცილებლად მარცხი და სიკვდილი ელის.